ეიო, ყმაწილებო. იო. ახლა ისევ ლეჩხუმში ვართ. კონკრეტულად კი მდინარე რაჩხაზე ვართ და ახლა უნდა ავიდეთ რაჩხის ჩანჩქერზე რა. ეს შენობა არ გესნობა ჯუმანჯიდან. აქ არის გადაღებული თავის დროზე. რაჩხა ეს იყო. ეს ჩანჩქერი იყო. შოქში ვარ. ესეთი მაგარია. ახლა განახებ სანახაობას. 1 2 3 4 5 6. აბა ჩაუშედო. გასულია. გასაგებია. აქო ესა. აა, კიდე ესა. აკოვი კიდე იყო. რაჩხა მაგრამ მუშაობს. ამუშავებს. შენ დენიცია რაღანი. შენ ოდესი გზა? ოღარ აიფო მართლა მაგრა გრიდა ბიჭო ესაა ნიკა არა ერთი არის ეს ზევით მოვიდე ახი რა ეს რეები ეს რეები აბოსავლეს ისები არ აღო დიდებულია ოჰო აკე მოჩანს ამის დამხელა ბიჭო საიდან ამდენი წყალი ეხლა ალბათ შევარ ვიბანავებ მაგრამ ცივად მაგრამ მოდით მოდით რავი ახლა ეს გადადის მაგრამ დარბიდეს ჩვენი ძაღლი არა რა ვიცოდი. ამას ხუია, ეხლა დავარქვით. ზეუნახავა. მაგრამ ძოფია წყალუნახავა დავარქვათ. ემოციები გაგუზიარე, ნიკა თუ შეიძლება დავარქვით. გოგო! მიარ მესწილს და მანდ გაიგებე? ემოციები გაგუზიარე. პირველადი ემოცი ძალიან მაგარია. ახე რამწელა. აი ხურა შევიდე დუშში რე. შედი, შედი, დავი იყინო. დევარ გული. მივია. აგორი, რადი გაწე კამერაში. მოვიწევი ვიდეო. თავიდან თითქოს არაფერი. ო, მერე? მერე რა შევიდე თავი შევყავი, ო, ჩაიტანა ეგრევე. ეხლა მე ვფიქრო. დაბლა ხوار დაუჯდე იქ. გუიღაც ვანაობ აბა ნახო ვინ არის აა
შემოსავლელია და იქიდან ავიდა. მაგრამ ასწორე, ძალიან ცივია. გამომაცლებინე. ვიტო. იქიდან შევედით ეხლა. აი და ეს ეს გადაიღე რა. აი ეხლა ჩვენ. აბა საით. აკა? ოპ ოპ. გამისწავიქეთ. სად მივედით? ეს ნახე სად დაქოდა. როგორ მოხდი ჩაბა? ხოლე? ნუ გამიდიხარ და მელოდოს ჩემი. ნაღლი აშრები. კამდი ამოვიდ ნახე სათაურია აი ეს კიდემ შიშარა ვიწია ნუ გამიგიხარო არა და შეულებული რა სასახსო ყოფილი მე ბანაოა მე ლა შეიძლება ანკარა არ გინდა არა სიტკბობა ალერტი ეს არის პირდაპირ გამოხეთილი ზალევა აბა ძაღლი ვნახოთ რა სიზოცხლად ჩემპიონია გოლი ფოტბოლს ოპ ამოვიდა არ ჩავდე მოგედო მოგედო აბა აბა ხანო ამი არმი მოდი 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 გაუ გაუ ეგრო შეიძლება რა მიდი ეს ახლა მაგარი გოგო ბრავო რა აი შენ აყოფილხარ ვიცა ყოფილხარ აი შევა ეხა იბანაო მოსულს ამოვედით, მაგრამ ჩასვლა რა იქნება, კაცმა არის ის. იმიტომ რომ ძალიან ცივი ძებია. ნახე. მე და ჩამოვიდო. მე და. რაუნდა დაიწყო. აუდა დიდი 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 დაო დაო ამიმახავა მაგარი შეგია რაჯიშია კაცმა არის მაგარი უჯიშია შეიძლება იყოს მაგრამ ზაგზა მაგან გუჩვენა ბოლომდე უენდობით და მიგვაჩნია სანდო პარტნიორად ესეც ჩანჩქერი რაჩხა ულამაზესი უდიდესი და ყველის მომწრელი სანახაობა აბია ლუკა ესეც ელოდიე ვერ გავიგე ელოდიე ესეც არა უფრო პატარა მეგონა
ძალიან პატარა, ხო? გუგლში რაც დავნახე სურათები, აი ეგეთი პატარა მეგონა და. აა და წვრილი, ხოე? ხო, და რამხელა რაღაცა არის. წადი, წადი, ხო? აკე და? მოკლედ, დღეს ის უდესი, ხო? მადლობა რომ გიყურებდით. გამოიწერეთ, დაალაიქეთ, გამოყოლეთ ინსტაგრამზე, ტვიტერზე და საოცრებათა ხომ? და კიდევ ორი ასეთი ვიდეო გელოდება. მადლობა და შეხვდებით ჩემს ვიდეოში. აბა კარგად.